აფხაზეთის ომში ედუარდ ჩევარდნაძემ შესაძლო სისხლის ღვრის შესახებ თქვენ გაგაფრთხილათ? კი. ეს პასუხი არის. სიმართლე. სიმართლე, რა თქმა უნდა. ოღონდ გამაფრთხილა ისე კი არა, რომ აკარაზმაძეს გადაეცითო. სოხუმში ვიყავით, ანუ შევყევით ჯარს და პირველი დღიდან იქ ვიყავი, კამერით ხელში, რა საკვირველია. და შტაბში როდესაც ვიყავი, ესეთ ტელეფონი იყო, ვეჩეს ეძახდნენ მაშინ. ეს იყო სამთავრობო ტელეფონი, რომელზეც მთავრობის წევრები ურეკავდნენ ერთმანეთს და ეკონტაქტებოდნენ და საიდუმლო ინფორმაციებს გადასცემდნენ. მაშინ შტაბში იყო თენგიზ კიტოვანი, რომელიც ამ ტელეფონთან არ მიდიოდა. Და გვთხოვდა ხოლმე ჩვენ, რომ მიდი თქვენ აიღეთ, მე არ მინდა დაელაპარაკ, იცოდა რომ შევარდნაძე რეკავდა. და რამდენიმე საათის წინ შესულები სოხუმში რეკავს ეს ტელეფონი და აიღეთო ვინმემო და მე ავიღე. იყო შევარდნაძე, ედუარდი ვარო თქვა, რომელი ხარ, მე ვთქვა ჟურნალისტი მაკარაზმაძე გესაუბრებათ მეთქე. დაუძახეთ თენგიზ კიტოვანს, გთხოვთო. რა თქმა უნდა, შევთავაზე და იმან თქვა მოაშორე აქედან, არ მოვიდა ტელეფონთან. არ მოდისო, ის მიხვდა. დიახ ბატონო ედუარდი, მეთქი, რაღაცა არცალი, არცალი კი არა, მაგას უთხარიო, რომ ფეხი არ გადადგათო, წითელ ხიდს იქეთო. თორემ რუსები არიან უკვე მომზადებული და მთელ სოხუმს გააცამტვერებენ, ისეთი ამბავი მოხდებაო. და არავითარ შემთხვევაში ნაბიჯი არ გადადგას, აი ესე გადაეციო. მე იქვე, რა თქმა უნდა, უთხარი და ეს ხელი ამიქნია. და ნუ კიდევანმა. კი. საოცარ ისტორიას ყვები ახლა. მე მგონი არაზოს არ მოგიყოლია არსა. არა, არ მომიყოლი. და კიტოვანმა უგულებელყო ეს შევარდნაძის გზავნილი, რომელიც შენ გადაეცი. კი, აბსოლუტურად და რა თქმა უნდა, მე სხვანაირადაც მოიქცა და შედეგი ყველამ ვიცით უკვე როგორიც დადგა. მე არ მინდა ეხა შეფასებებში შევიდე, მე უბრალოდ მოვყევი ისტორია, რისი მონაწილეც მე ვარ. ამას უყურებენ ადამიანები, ვინც შემდეგ ამ სისხლის ზღვრის მსხვერპლნი გახდნენ, მათი ოჯახის წევრები. და ჩემი ოჯახის წევრიც გახდა ამის მსხვერპლი.